იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აუ ვასკა ბიჭო რა მაგრა მომენატ რატო? მაგარი კაცი ბრუნდება იმენა ქვეყანაში შენ. ბიჭო ერთი 10 წელია ეგ იმენა სარბენათაა ხო ევროპაში და შენც ბომბას ფიცავა გაპარსავ და ეგ გახსოვს ბიჭო რა ხელი ქონდა სას და ისე მოხსნი და ვაფშე ვერ გაიგევდი ბიჭო. ჯერ შეხედულებაც მაინც ეს გადაწეული თმები უკან რაღაცა ეს ტყავებში სულ რო შეხედავდი შეგეშინდება შენც ბობას ფიცავა. მენეცო ისე რავ და გადაჭრილი ბოთლით და რაღაცა. ეგ პათოლოგი მაგარი. აა მუშტებს რო უტყავდა ხოლმე ეს კედელი. აუ ბობას ფიცავა. აუ რას უზავდა იქ ხალხს ხო ვიცი ეგ ჩემი აი. იმენა რეკაშეტი შენც ბობას ბიჭო ეხა აქ რა ვიცი რო ჩამო შეიძლება ეგ მერე ისევ დაგაზოს და ხო ხვდები აქ რა გააჩერებს რა მაგას შანსი არ არის რა. რა ვიცი ტიპი რა მაგარი კაცი. ბიჭო ნახევარი საათის წინ ჩამოფრინდა მაგის რეისი და სად იქ ბიჭო ეხა ეგ პასპორტ კონტროლი და ხო აზე ხარ, ეგ ისეთი როჟაა და ისეთი მორდა გვინ გამოუშვებს ეგრევე შეჭება მაგას იმენა გაწურავენ ბოლომდე გაშმონავენ და რაღაცა არა. ვასკა სიმონ რა მაგრამ იმედია შენც ბობას ფიცავა არის საქმე და რაღაცეები იქ რაც გააკეთა აქეთ არ ექნება წამოღებული და ის შინ რო იყო თორე ხო აზე ბაზარი არა. ბოდიში დეი და ხურდა არა მაქვს რა. აუ იმენა შენც ბობას ფიცავა ვოლკი ვასკა იმენა აი მეცოდებიან იმენა ის ტიპები ვისთანაც არის რა დეიდა შეჩემა? ვაუ ვასკა თო ვასკა ვარ ო რა ვარ შეჩემა ნო რა შვებით ბიჭო როგორ ხართ მომენატრეთ ო? ხო აი 15 წელია თბილისში არ ყოფილვარ ნო. გეტყობა ვასკა თო. ჩვენც მოგვენა რა ვასკა. რავი ბიჭო ცოტა რაღაც ვარჯიში დავიწყე რაღაც ცოტა. აუ ბაზარი არ არის. არაფერი ისეთი რა. ბიჭო ბიჭები ბიჭები გველოდებიან უბანში რა ვიცი. ხო გავიდეთ მერე ვსო უკვე ერთი პატარა ხელჩანთან დამჭა იმას ავიღებ და ვსო გავგოზობ. არა არა ვასკა ისა ვერ წაგიყვან ეგრე უბანში შენც ხო ხვდები რა. რას ქვია ვერ წამიყვან. ბიჭო მაგ თმებით. რა მაგ თმები შეჩემა რა თმები ვერ გავიგე. ბიჭო საყურის თემაში რა შანსი ხო ხვდები. საყურე ბაზარი არ არის მოვიხსნით უგინეს საყურე რა ევროპა ბიჭო როდის უნდა გამოხვიდეს ბიჭო. რა იყო ბიჭო ევროპა რა იყო შეიქნეთო საყური არაფერი არ არის აი ფერადი ზედაც რავი რა. წითელი და იმი ჭრელი ზედით რანაირად მიგიყვანო უბანში ბიჭები გველოდებიან ბესედკაში რაღაცა სუფრა და ვიძენია ვასკა ჩამოდისო და ეს რა გიკეთია ძმობას გაფიცებ. ეს რა არის და ნაუშნიკებია ბიჭო მუსიკას უსმენდი რა რა. რატო პატარა არ ყოფნის თუ რა არის ეგ? ბიჭო ამაში კაი ბასები მოდის და საკაიფოა რა. ბიჭო ანუ ვასკა რა თემა არის შენ ახ დიდი ხანია წასული ხარ სიმონ ხო აზე ხარ და ჩვენთან რაღაცეები შეიცვალა რა კაცი კაცია ქალი ქალია ხო ხვდები და რაღაც რავი რა. ხო რავი მაგ ზმანით რა კაცი არ დადის ჩვენთან რა. აი ძმობას გავიდე ბიჭო გამოდით რა იმ კაი 92-ში წავედი ხო? იმის მერე რამდენი წელი გავიდა თო? ხო მერე რა მერე რა მერე და გაიხადე შავი ჩაიცვი ბიჭო ადამიანი რაღაცა ვასკა თო იქ ბიჭები უნდა ვნახო და რა ვიცი მე რა არის თო შენი გასაპრანჭად იყავი თუ მოსაპარად იყავი რანაირად ჩამოხვედი ო აგ რაღადა ისე ღადაობა ყოველთვის იცოდი. ხო ვასკა ხო ღადაობა იცოდი მაგრამ რა ვიცი ვასკა იმენა. ანუ თმის ფერი არ მოგწონს ხო? რა თმის ფერი არა თვითონ თმაც რა ვიცი არც ფერი არც თმა არც ბიჭო რაღაცა რატო გადაწყვიტე ანუ ეგ თემა რა გეტყვი მე კაროჩე საქმეზე რომ მივდიოდით კამანდა ხო. მივდიოდით კაროჩე საქმეზე და იქ რაღაც პარიკი უნდა მეყიდა იქ მერე მილირება უნდა გამეკეთებია თმის რაღაცა ჩალიჩი იქ გრიმიორს ფული გადავუხადე რომ ვინმე არ მიგდოს კამერებში რაღაცა და მერე კაროჩე შენი იღბის თემას იძახი ხო შენი იღბული რო უნდა ვიყო რა ეხა ჩემი თმებით ყველა მიცნობდა რა. ხო ხო. კაროჩე სანამ ბაიძე რაღაც დვიჟენია იქნებოდა რაღაც ეგ რაღაც ესე შენ მერე კაროჩე ისე დავამუღამე კაროჩე რომ მეთქი რაღაც ვდიო ამათ მარე მეთქი დავაი და ჩემი ფულ სიხდიდი თემაში ხო? ხო და ჩემი თმებით რა კაროჩე მეთქი დავაი მილირება გავუშვი და ჩემი თმები მაქვს რა ძმა რა ეხა რა და მერე ანუ რა ეხა მიხდება შეჭემა რა. ბაზარი არ არის რა. ბიჭო აქ რა ამინდებია მართლა ხო ბიჭო მარტი არა არეული ამინდები ერთი კვირა რა აუ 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 რა ხდება თო? ბიჭო, კერატინი მაქვს გაკეთებული თმაზე და ჩამომერეცხება ვაფშე. ვაფშე არ უნდა ჩამოსულიყავი. პრიმების მერე მაინც ჩამოსულიყავი, მაგრად ეხავს. ვასკა, შენ მომისმინე რა, მოგვიყევი ეხა რაპონში იყავი და რა. აუ ბიჭო, რაპონში ვიყავი, არ იცი, თო მაშინ აუთვისებელი მიწები იყო ძმა, 91-ში რა ვიცი, თუ რამე იყო მოსაპარი მოვიპარე თუ რამე, არ ვიცი, მოსაპარად. მოსაპარად. მოსაპარად ჩავიდა და ქართველობა მოპარეს ტიმს. ბაზარი არ არის. წავა. რაღაცაობს იმო არ გაგიტყდეს. ჩვენი ხურებები მომენახა. ეხა შენ რო სარკე ჩაიხედო, რომ სარკე ვინ არის ყველაზე ლამაზო ფიფქია ვინ ჩემ ეგრევე ეტყი. შენო იასნია რა იყო რა. აი არ გაუტყდეს. აი არა ვასკა. როდის უნდა გამოხვიდეთ ბიჭო ამ რაღაც ქვაბულიდან ბიჭო შავები რა ჩაიცვი რა საკაიფოდ ფერადად ბიჭო თმები შეიღებ ვაფშე აი რაღაც იტასავ. ბიჭო რაღაცა ისე როდის უნდა გამოხვიდეთ ტიპი მეუნება იმენა ვოლკი გავუშვით და ფარშევანგი ჩამოვიდა და შეიცვალეთო მე მეუნება. შეცდომას ვიცავარ იმენა. როცა ძმები ხართ ეხლა და გაგიტარეთ მაგას ძმები რო არ გაგიტარებდით ბიჭო. ბიჭო რა საჩუქრის თემაზე რაღაცა რა. საჩუქრები ჩამოგიტარე. აი ეგრე მერე გადადი რა იმენა კაი რაღაცა. აი რა მაგარია. ნიღაბი ხო იმ დავალებაზე რო წახვალ და რაღაცა ე მოსაპარა. ეს ესე გაიკეთე ჩამოწევ ძმა და აა ხე მაგრამ ესე რო ვერ ხედავ მერე რანაირად ხო. რაცი ეხლა და აი ეს ნახე თო. იმინა ძალიან მაგრები ჩამო რამე იარაღი ეს ხელის კრემია ძმა. ეს იღლიების არის ძმა. და ეს არის, აუ, ეს არის ძალიან მაგარი, სიმონ, ეს არის რო იბანავებ სახეზე დამატენიანებელია წვერის, სიმონ, ეს შენ გამოგადგება. შენ გენა. ძალიან მაგარია რა, სიმონ, რა. ამაშიც არის შენები რა კიდე რა. ბიჭო, მზითვებს გვატან თუ რა გვატხოვებ თუ რა? რა ვიცი, საჩუქარია თუ მზითვები მართლა რაპონში. კაი, კაროჩე. ეს ხელის კრემი რა იყო რა? რა ხელის კრემი, ხო რა იყო? ხელის კრემია ძმაო. კაი, მომისმინე ეხლა. წავიდეთ უბანში. ბიჭები გველოდებიან ძმაო. კაი სამწვადებ რატ? ო. კაი ჩაქაფული გაკეთდება შენ. კაი, მომისმინე, ეგ ხო. აქ სანამ წამო რა სიგარეტი მოვწიოთ, ვასკა გავიდეთ რა გარეთ სიგარეტს. აუ მე არა ძმა, მე არ ვეწევიდო და ვაფშე. ბიჭო, ბიჭო, სიგარეტს არ ეწევი ბიჭო? არა ძმაო, რა სიგარეტს დაორბივ. არა ძმაო, რა საკაიფო, წამო დაგახვედრეთ იმე. ძმაო, ჯანსაღი ცხოვრებით ვცხოვრობ ძმაო, რას სიგარეტს ვეწევი? ვა, დალევის არც მოსაწევ დალევა, ჰა, დიდი წყალი დავლიო ისიც ლაიმით რა. ვა, ბიჭო, მაგარი სამწვადე და რაღაცეები ბიჭო, ძალიან კაი კიშკები გაიშიჩე. სამწვადეც აღარ ძმაო რა, მე ხო ვეგანი გავხდი რა. რა გახდი? ვეგანი ძმა. ეს ვეგანი რა? ვეგანი, ანუ ხორცს არ ვჭამ რა ძმაო, რა ვაფშე არ ვჭამ ხორცს. რა ჭამ? მამენტ ახლა ჩვენც არ ვჭამთ ხოლმე რა, პაპრაზნიკუ რა. ხო, არა, ეგ ჩვენც ვეგანები გამოვდივართ ხო? ხო, შენ ვეგანი გამოდიხარ ბაზარი. ვახ, კაროჩე. ბიჭო, რა შვებია და კუსოკა სად არის? უბანშია ისე? ბიჭო, უბანში არიან, კუსოკაც ყველა ძმა. ძმაო, წიპაც უბანშია, წეროც უბანშია, იმენ რა ხო, ყველა მოკლე კოსტა ძმა, ყველა უბანშია. კოსტა მანდ არის მოსული. მოკლე რა. მაგან კბილები ჩაისვა, რაღაც პრობლემები ქონდა. ათლეტი გურიც იქ არის ძმაო, იმენ. იქ არის ათლეტი გური. შენც აუ, ჩემი მთელი უბანი. ბიჭო, კაი, მომისმინე, ეხა წავიდეთ მაშინ, მაგრამ მანამდე ბაზარში გავიაროთ რა. ბაზარში რა ხდება? ბიჭო, ხო გაგიგია სადაც ჩახვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო და შენ ქუდიც საყიდელი გაქვს, ზედაც შავარი. გადაოვიდ მართლა. აუ მომენატრა რა ჩემი გადა. არ არის პრობლემა, ბიჭო, ისა დაბურული იმით წავიყვანოთ რა, შუშები მანქანით და ვერ დაინახავთ ხო, ბიჭო, რა არის, იცი, სანამ გავალ, ძმობას გაფიცი, პროსტა რა. არ ვიცი, თვითმფრინავში გამომიშრა ძალიან კანი რა. ხო. ხო და დამატენიანებელს მე იმას ვიზავ, რა ქვია და გავიგეთებ და თქვენ პროსტა რო რა ქნათ, იცი, რომ მომეხმაროთ, კაი? ბიჭო, მე ვერ მოვკიდებ ხელს მაგას, შენ ძმობას მიცავარ, შანსი არ აქვს. აგერ ეს მოდი, დამატენიანებელი. აგერ ეს მოკიდებს ხელს რა არის ახლა? ხო და მიეხმარე, მე რა მივეხმარო, აი ბიჭო, რა გახვეწები რა ევროპელები არა ხართ ბიჭო. ხო და შენ თვითონ გაიკეთე ძმაო, თუ ხარ ევრო, არ არის ბიჭო, მაგას ავარ მაცადე ერთი რა შვება შემახე. აუ ჩემი ღმერთო რა კაროჩე. და რა კარგად იცის ბიჭო, წყლები. იმენა გრუზინები ხართ, რა უნდა გავაკეთო? ეს იმენა. გაიყო ბიჭო რა, გაიწი ერთი იქით რა. კაი. ისწავლეთ ბიჭო რა, რომ საქმეზე რო წახვალ ეს ნიღაბი ხო გიღიზიანებს კაცს. ბიჭო, ანუ შენ საქმეზე მაგ ნიღბით დარბოდი? არა ძმაო, ნიღაბს მოვისვი და მე ფუ ჩემი. წამო რა, ბოზიშ, წამოდი რა. არა ეგ შენ არ არის ვასკა შეძმობა. კაროჩე ევროპაზე რასაც ამბობენ, აგე თუ არ არის მართალი ძმაო. ზუსტად, აი ევროპაზე რასაც ამბობენ მართალია. რა არის მართალი? და გათხოვებენ ძმაო, იმენა გამოხვედი გათხოვილი, ჩამოხვედი აქ. გაგიშვი კაცი და ჩამოხვედი გათხოვილი კაცი. რა არის? აი დედას მიცავარ, კოსტას არ უნახი ხარ 15 წელია ძმა. აი პროსტა რანაირად უნდა დაენახო. არ ვიცი ძმაო, შენ ძმაო ეგრე უბანში ვერ მიგიყვანთ მართლა. ბიჭო, არა აკრიფავს კანი ტენიანობას და მოვდივარ, მიდი ტაქსი გააჩერე რა. რა ტაქსი ბიჭო, მანქანითა ვარ და ჩაბურული შიშები აქვს ვერ დაგინახავს ვერავინ, მაგრამ ეგრე მანქანიდან რანაირად უნდა გადმოხვიდე ძმობას გაფიცებ რო. წამოდი რა, კაროჩე რა. აუ ბიჭო, ისე მართლა რომელი საათია თო? ბიჭო, რა 7-ია რა. 7-ია უკვე, აუ 7 და 8-მდე ძილი მიწევს თო. დავაი წავედით. აუ მოდი წამო რა ძმობას გაფიცებ. ძილი გიწევს? ხო ბიჭო, საღამოს თუ არ დავიძინე ძმაო, დილით ხუთზე ვაფშე ვერა ვარ რო. ყველა ვარიანტში უნდა წავიძინე. აი ესე იგი პური, მაიონეზი, კვერცხი, მაკარონი და ჯანდაბა რა, კაროჩე რა. რა ცოლი რომ მაგას გამოგაგზავნის, აი მაგაზე მეტად, მაგას მირჩევნია გამდიდრებული ურანი ვატარო ჯიბით რა, კაროჩე რა. ის არ მომეწონა, ის სხვა შეფუთვაში იყო, ეს რატო წამომიღე, აი რა არ ვიცი. მაიონეზი სად ჯანდაბაში ვეძებო ეხ. უი, მაიონეზი აგერ ყოფილა. მოიცა მეორეც არის. მაგრამ ერთი და იგივე არის. აუ მაგის შარის თავი არა მაქვს რა. ალო თამარ. აუ. გეხვეწები თვალი ჩართე? ხო, რა იყო აბა? გოგო, მაიონეზი ეს გინდა? მოიცა, არა, ეგ არა. აბა რომელი? მიატრიალე კამერა. აი. მაქეთ არა ბიჭო, ცოტა იქეთ. აჰა. ხო, აი მეორე რო ჩანს, მანდ აიღე ეგა. ეს? ხო, აი ეგა. ეს იგივეა გოგო. ხო, მაგრამ მე ეგ მინდა. ხო, კაი. აი ეს იყოს. მისმინე ბარემ ისა რა ქვია, თურქული ყავა რომ მითხარი. ხო. რომელი წამოვიღო ანუ? გიორგი. თურქული ყავა თუ გითხარი, ანუ რომელი უნდა წამოიღო? რა ვიცი, თურქული? ხო, გიორგი. თურქული ყავა რო გითხარი, უნდა წამოიღო თურქული. ხო, არ ვიცი, კი ბატონო, კარგი, წამოვიღებ. მოიცა, ერთ წამი არ გათიშო რა. ხო. მანდ დამავიწყდა ჩამეწერა და ხო. ის მინდა შვრიის ფაფა რა. ხო იცი დილას მარტო მაგას ვჭამ. შვრიის ფაფა რომელი? რომელი და ოთხი მარცვალი. ოთხი მარცვალი შვრია, რას გეყოფა გოგო? აიმე გიორგი, ეგრე ქვია ოთხი მარცვალი. არის კიდე სამი მარცვალი, არის ხუთი მარცვალი. მე მინდა ოთხი მარცვალი. წამი შვრია, რა ვიცი, მოიცა. რა ვიცი, თამარ არ არის აქ შვრია და არ დევს. ოთხი მარცვალი შვრია არ არის? არა არ დევს. რა ვიცი, თამარ არ არის აქ არ აწერია შვრიის ფაფა ოთხი მარცვალი. მოიცა, რუსულად ეწერება გიორგი. კაი, გოგო, რა ვიცი, რუსული ეხა მე. აიმე. ხო, კაი, ინგლისურადაც ეწერება, ნახე აბა. ინგლისურს ხო ვსცვლავ რა. აიმე, გიორგი, ძალიან ნერვებს მიშლი ეხლა რა. კონსულტანტს დაუძახე და კითხე. ვაიმე, თამარ, კონსულტანტის არ არის და ყველას წამოვიღებ რაც არის და მერე რომელიმე მოგეწონება რა. არ მინდა გიორგი, არ წამოიღო საერთოდ მაშინ და საერთოდ არ შევჭამ და ეგ იქნება რა, ვიქნები მშიერი. რა ლაპარაკია, გოგო, ეხლა ეს, ანუ რას ვქვია რომ მეკტოვებ მშიერს? ხო, რა ვიცი. აი, ერთი წუთი მოიცა, ერთი წამი მაცადი დაგირეკე. აი, დამანებე თავი. ვიღაცა იქნება. ისა არავინ არ არის. უკაცრავად. უკაცრავად. გამარჯობა. გამარჯობა. ბოდიში რა. შვრის ფაფა მინდა რაღაცა ოთხი მარცვალიო თუ არის ეგეთი მინდა რა. შვრის ფაფა აი. აა ეს არის შვრის ფაფა? დიახ. კაი. დება კი რა. კი, არაფერი უღრმესი მადლობა თუ რამე შვრის ფაფა ჯერ ყოფი. თამარ. ხო, გიორგი. იყო კონსულტანტი და საწყობში ქონია და გამომიტანეს. ხო, ძალიან კაი ბიჭი ხარ. აუ, იცი რა მინდა, გიო? ყველი მინდა რა, მანდ არ დამიწერია, რომ ჩამოგიწერე რაღაცები და მიდი ნახე რა. გეხვეწები, თამარ რა, ყველი არ გინდა რა. გეხვეწები რა. რატო არ გვინდა ყველი, რას გვი არ გვინდა? ისეთ სახეობას რატომ ეუბნები რა, ისეთ პროდუქტს, რასაც ბევრი სახეობა აქვს რა. გთხოვ რა, შენ ჩამოდი, ყველზე ჩამოდი, მერე შენ. მიდი, მიატრიალე რომლებია მაჩვენე აბა ყველი. აი მე ყველი, აი სად არის ყველი? აი აქეთ არის უკან, აი დაწნული, შებოლილი, ტენილი, ობიანი, რომელი გინდა? კამეჩის არ არის? კამეჩის არ არის. აა, მაშინ არ გინდა არც ერთი რა. ხო, კაი. მოიცა მიატრიალე ერთი წუთით. რა ხდება? აი ეს ყავის კილოიან შეფუთვაზე ყვითელი ფასი რო აქვს, ვაიმე რა მაგარი ფასდაკლებაა. 120 ლარის მაგივრად ღირს 118 ლარი. ხო არ ღადაობ? წამოიღე ორი ცალი რა. კაი, გოგო, ერთი წუთი, ის არის, რა ქვია, არ გვინდა თამარ ყავა გუშინ ხო ვიყიდეთ? ხო, მაგრამ ეგეთ ფასდაკლებას სადღა ვნახავთ, გიორგი? ვაიმე, ესეთ ფასდაკლებას ყოველთვის ვნახავთ, თამარ. აუ, წამოიღეთ ხო, გეუბნები. წამოიღებ? გიორგი. აუ, ეს ინტერნეტი ჭედავს ძალიან ამ ბოლო დროს რა. მოიცა, გადმოვრეკო, აბა. გიორგი! ხო. ხო, ისა რა ქვია, წამოიღე ეგ ორი ცალი ეგ ყავა. თამარ, შენ თავს ფიცავ არ, ვიღაცა ტიპი შემოვარდა ეხა ინტერნეტმა ხო გაჭეთა? შემოვარდა და რა მაგარი ფასდაკლებაო, სულ ყველა წაიღო რა. აუ, კაი გიორგი, რა ხო გითხარი, წამოიღეთ ხო მეც ისე დამწყდა გული ეხა რომ აი რავი რა. შევედი, ხო. აუ, რავი ეხა. ხო. გოგო, მანდ რა გინდა, გადადი ლუდის სექციაში და ლუდი წამომიღე, მანდ რა გინდა, გოგო, ცუდათა ვარ. აუ მე რა ვიცი სად არის გიორგი ეხა ლუდის სექცია აქ მაცადე და აი აქ აქედან არჩიე რამე დაათვალიერე. გოგო, რამ აქედან ავარჩიო, გამისკდა თავი, გადადი და ლუდი მიყიდე რამე გოგო, კითხე მანდ ვიღაცას ეცოდინება შენ ნორმალური თუ ხარ, ცუდათა ვარ დროზე ლუდი მომიტანე. კაი, მაცადე რა აქ ერთი ბიჭია და მაგას ვთხოვ დახმარებას. გამარჯობა. ვინ არის გოგო? მოიცა ბიჭო. გამარჯობა და რო დამეხმაროთ თუ შეგიძლიათ. კი, რა პრობლემაა, ვერ დიახ. იცით რა მაინტერესებს? თუ იცით სად არის ლუდის სექცია? შენ გოგო ხო არ გაგიჟდი ვის ეკითხები ვის ელაპარაკები მანდ ვის სასალაპარაკოდ გაგეშვი და ლუდის მოსატანად გოგო შენ ნორმალური ხარ? გიორგი! მაცადე ბიჭო. გიორგი! რა გაცადო გოგო შენ გიორგი! ხო თამარ ხო. რა გოგოს ხმები მესმის მან ვინ არაფერი თამარ ვიღაცა ერთი მიატრიალე კამერა ვინ მიპირეს ქვრის ახევას ერთი დამანახე? არავინ რა შუაში არავინ თამარ. აბა რა ხმებია? მოატრიალე ერთი მოატრიალე. გოგონა რა ხდება ვერ გავიგე რა გინდა ჩემ ქმართან? ოე! ცოტა ტონს დაუწიე ხა და იცოდა ვის ელაპარაკე, ვის რაში ჭირდება გოგო, შენი ჩმორი ქმარი, ჰა? აუ შენ ჩმორ ქმარს მიხედე, გაიგე? გოგო რა ვინ არის გოგო ერთ მიატრიალე კამერა ვინ ლაპარაკობს? მოიცადე. რა გინდა ქალბატონო, ვინ არის ჩმორი შენ? აუ საერთოდ არ გიცნობთ მე თქვენ და არა რა პრეტენზია გაქვს? მერე რა შეურაცხყოფას მაყენებ, რო არ მიხედე შენ შეურაცხყოფას გაყენებ, იმიტომ რომ შენ ცოლს მიხედე რა რო დადის და ვიღაცის ქმრებს რო აბავს. მომისმინე ქალბატონო, შენი ქმარი რო დაწანწალებს, იგი მიაქცია შენ არ გეკითხება ჩემი ქმარი სად დაწანწალებს. ხო და შეურაცხყოფას ნუ მაყენებ, უნამუსოები ესენი ცოლი და ქმარი ვინ არიან? კარგი თამარ გოგო გამოეთრიე მაქედან აღარ დაგინახო მაგ მაღაზიაში. აი მე ბოდიში რაღაცა ისე აი იქეთ არის ლუდის სექცია რა. ხო, მადლობა. აი შენ დაგასიკვდილებ, იცი? რა იყო? შენ მე გიორგი პროდუქტებზე გაგიშვი თუ საფლირტავოთ, მანდ ვერ გავიგე. რა შუაშია გოგო, რა შუაშია ადამიანმა რაღაცა მკითხა არ შეიძლება კაცო? ბრინჯი იყიდე? ვიყიდე ბრინჯი. ხო. ისა, როგორი მარცვლებია? მე მინდა ხო იცი როგორი მრგვალი? თამარ, მრგვალი მომრგვალებული ბრინჯის მარცვლები. აი ეგეთით ვაკეთებ ფლავს. გამჭვირვალე შეფუთვა არ არის და არ ვიცი ახლა როგორი მარცვლებია და რა მნიშვნელობა აქვს იყოს? აქვს მნიშვნელობა. გრძელი მარცვლებიანი რომ მოიტანო, რა გავაკეთო მერე მაგით? ვაიმე თუ გრძელი მარცვლები იქნა წინაზე როგორც გავაკეთე შკურკითან ტაჩილით მე შემოვამრგვალებ და დავაპატარავებ. რა გავაკეთო ეხლა? კაი ხო, წამოიღე. ხო. კაი, მიდი. კაი. ერთი წუთი არ გათიშო თამარ. ო, რა გინდა? ისმინე. მაკარონი ეს გინდა? აი ხა ნერვებს მიშლი რა. აი ეს. ეგ მაკარონი როდის მიყიდია ეხლა რომ მინდოდეს? გოგო, ლურჯი შეფუთვა წამოიღეო და რა ვიცი, ეს არის და. ვაიმე, ყველა ლურჯი შეფუთვით არის, გიორგი. ვაიმე, თამარ, არის კიდე ასეთი, ნახე? ვაიმე, გიორგი, ეგ ვერ მიშელია. რა მნიშვნელობა აქვს, გოგო? რას რა მნიშვნელობა აქვს, ბიჭო? ეგ არის ვერმიშელი, მე მინდა მაკარონი. წვრილები არის, კიდევ არის პეპლები მაკარონი, კიდე არის რაღაცა პრუჟუნები, ლოკოკინები, ვარსკვლავები. ეს? ეგ კუსკუსია, გიორგი. ვაიმე, არ ვიცი, აბა რა გავაკეთო რა, თამარ. სოსისს და ძეხვს ხო კარგად არჩევ შენთვის, რაც გინდა და მაკარონს და ვერმიშელს ვერა, ხო? რა ვიცი, ყველას წამოვიღებ. ვაიმე, რა გჭირთ ამ კაცებს მარკეტებში რა? მარკეტებში და აი საჭესთან წვიმიან ამინდში, რატო ლენჩდებით ეს კაცები დამაგრებული? ვაიმე, კარგი გოგო, რაღა იყო. კაი რა, გამანებე თავი. მისმინე ერთი წამი. ბარემ რა, რო არ მომდო მერე შარი. კვერცხი რომელი ავიღო? წავკისის, ქვითირის, ჩაილურის, წოდორეთის, ზეგვის, ანანურის თუ ტოხლიაურის? ნებისმიერი, გიორგი, ნებისმიერი. კაი, თამარ რა, კარგი ხო წევი, გაგინდა, კაი, მაცადე რა. კაროჩე რა. ვა, ეს რა არის? ხო არ ღადაობ ბიჭო, ძაღლის შამპუნზე რა მაგარი ფასდაკლება არის. ერთი წამი. თამარ! ხო, გიორგი. გოგო, ძაღლის შამპუნზე არის ძალიან მაგარი ფასდაკლება რა და გეხვეწები წამოვიღებ რა. ძაღლი არ მყავს და ძაღლის შამპუნი რად გვინდა? გოგო, რავი, სამომავლოდ ხო შეიძლება რომ გვყავდეს და ვიფიქრე წავიღებთ, ხო, რავი, აი, მაშინ ლომის ფაფრის კონდიციონერიც იყიდე. არა, ლომიც არ გვყავს და ხო შეიძლება სამომავლოდ გვყავდეს გიორგი? ვაიმე, რა ლაპარაკია? სისულელეებზე ნუ მირეკავ რა. ვაიმე, კაი, ვსო, ავიღე რაღაცეები, ესე იგი არ გვინდა ეს. ავიღე უკვე და სალაროსთან გადავალ ეხა და მითხარი შენი ბარათის ისა რა, პირადი ნომერი კი ხო წები? არ მინდა გაგიჟდი ბიჭო, არ მინდა ეხა. ფასდაკლების გარეშე იყიდე. გოგო, მიგარახე, პირადი ნომერი, ქულები დაგიგროვდება. ვაიმე, არ მინდა გიორგი, ჩემი პირადი ნომერი 6-ით იწყება და ასე ყველას ვერ გავაგებინებ, რომ ოზურგეთში დავიბადე. კაი, კაი, ფასდაკლების გარეშე წამოვიღებ რა. კაი, მაგას რო გადაიხდი. ესე იგი, ესა. გიორგი. ხო. გისმენ? გისმენ. მაგას რომ გადაიხდი, მერე წადი თბილისი მოლში. გოგო, ორხევის დასახლებიდან თბილისი მოლში რა გვინდა? აქ ვიყიდი რაღაცეებს ბარემ. რა გვინდა იქ? ჯერ არ ვიცი რა გვინდა, მაგრამ მიდი და რომ მიხვალ დამირეკე, მანამდე მოვიფიქრებ. და ვიცი, დაიწვას კაცის მეორედ მე თუ ცოლს გამოვეგზავნ მაღაზიაში, მე კაცი არ ვიყო რა. გიორგი, მესმის? უი, დედა, ისა რა ქვია. ვსო, კაი, თამარ, გადავიხდი ეხა ამას და თბილისი მოლში გავიქცევი. კაი, მიდი საყვარელო. დამირეკე, გელოდები. აუ, როგორ წვალობს ბაბუა მართლა. აუ, ძალიან ძალიან. ისე 89 წელი რა არის, ხო? არც არაფერი. ეხლა გინდა სიცოცხლე, მაგრამ აღარ არის რა, დასრულდა. ვაიმე ხო, ბაბუ. აი მე დედა, ვაიმე რაღაცა ვერა ვარ, კარგად შვილო, თავი მტკივა. ვაიმე, ვერა ვარ. ჩქარა რვეული. ვერა ვარ. შავები, გოგო, ვერა ვარ კარგადო. ვერა ვარ. ვაიმე რატო ბაბუ, რატო? ესე მალე რატო? თეთრი ააფარე, მიდი. ჩქარა. ვაიმე. რატო ბაბუ, რატო? ჯერ ხო სულ რაღაც რა გაგვიკეთე ბაბუ, ჩქარა. ჩქარა. თავი მტკივა, თავი. არა, არა. გვეღირსა. ნაირას დაუძახე რა. არა, ღია უნდა დავტოვო. ნაირა ლობიო დაადგი, ნაირა. ვაიმე რატო ბაბუ? ჯერ ხო 89 წლის იყავ, ხო, რა ხდება აბა, რა რას ვაკეთებთ? რვეული, რვეული. ძალიან მაინტერესებს ერთი ჩვენ რამდენი გვაქვს დადებული სხვებზე და ისინი რამდენს დაწერენ ბაბუაზე. გადახედე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა ჩავიწეროთ რა. ყველაფერი, აბა ერთი. მე აქ ყველაფერი მიწერია. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. მოვიდა, მოდი. ნახე ბაბუს რა დაებმა. ადამიანი წაგვართვა, წაიყვანა ისეთი, რომ მთელ სოფელს რო უყვარდა. ადამიანი, პიროვნება, ჩამოყალიბებული კაცი. გაანათლოს ღმერთმა. გაიხარეთ, გაიხარეთ. სუფრაზე რა ვშვებით? სამარხო კეთდება თუ რანაირად? სამარხო უნდა იყოს ყველა ვარიანტში. სამარხო, სამარხო, აგერ მაქვს. ბლინები გვექნება სამარხო, სამარხო იქნება შილაფლავი, სოკოთი იქნება ჩვეულებრივად. ხო, სოკო ხო გვინდა კაცო? აუცილებლად, აუცილებლად. სოკო გვექნება. ჩაიწერე შენც მაგა. ვაიმე ბაბუ, მიდი გაგრძელებ. მომისმენ, ღვინოზე რა ვშვებით ახლა ჩვენ? ღვინო მოგვაქვს კაცო ეხლა. ღვინო იქნება იმერული. კაი, რა იმერული ეხა რა? ქელეხია ქორწილი ხო არ არის რა თქმა უნდა. მაშინ ქაწითელი გავაკეთო. აი, არა, ძვირი არ, ქაწითელი ძვირი არ. გავუშვათ. მაშინ მე მაქვს ღვინო სამჯელი დავაყენე ჭა ერთი და იგივე ჭა. ხო და ეგ იყოს. მაგას მოვიტან ეგ იყოს, ძალიან კაი რა. იყოს ეხლა არ არის მაგდენი ხარჯი. არაფერი ცოდაო, იღა ცოდაო. ხო, ისა ღვინო იქნება არაფერი, წყალი რა. მე მაინც ნუ მასმენინებთ მაგას, ხო შეიძლება, მე მაინც ნუ მასმენინებთ ცოტა შენც გაიგეთ ხო? ხმა გაიგე ახლა შენ? კი, მეც გავიგე. აუ, ეგ რა არის, იცი? რა არის? 40 გარდაცვლილი ადამიანის სული 40 დღე ტრიალებს სახლში, გაიგე? კაი რა ბაბუას გაიყარე, გაიგე. მერთო. ხო, რაც შეეხება ხორცს მიდი რა, კი, გაგრძელებ. რა ხდება? კაი. ლობიო, ლობიო. ერთი წამი. მე ახლა დარეკილი მაქვს, თამადა მოვა აქ სერიოზული თამადა მყავს რა. როგორც ქორწილი ისე ჩაატარებს სუფრას რა, რო იცოდეთ. ლობიოზე. ხო, ლობიოზე ვინ წავა? მე წავალ. კი ბატონო, წავა შენ. შემდეგ თევზე ელგუჯა წავა პრინციპში ჩაწერილი მაქვს. კაი, მაშინ მე გავიქცევი, ეხლა პენსიის გამოსატანად წავალ რა. ბოლო პენსიას გამოვიტან, თორემ მერე დაგვიბლოკავენ. კი ბატონო, მერე კარტები მიბლოკება ხმერთო. არა, წავიდე. თამადობას რაც შეეხება არ იდარდოთ. აქა ვარ. ოღონდ ერთი რაც მაქვს ჩემი პირობა არის რომ მაცადოთ რა, შილა ცოტა გვიან შემოიტანე. კი ბატონო, შილა გვილა. მერე ხალხი მიდის, მე მინიმუმ 11 გარდაცვლილი ხსოვნა უნდა ვთქვა. მერე როგორც სუფრა მომცემ საშუალებას ისე ვიყო. კი ბატონო, შენ შენ. ოხ, რა კაცი გვიკვდება. ისა ირის მთელი სოფელი. მართლა ბოდიში ლექსები ხო გვინდა მე ტყუილა ხო, ლექსები. თავიდანვე რო ემოციური იყოს რა. ოხ, რა კაცი გვიკვდება. ირის მთელი სოფელი. ისეთი კაცი გიკვდება, შეედრებით რომელი? თუ ოხ შენ გენაცვა ოხ ასეთი კაცი შენ. გენაცვალე, ამას ჩავიწერე. რატომ? ადამიანი. ეხლა აი აქ პანაშვილი რანაირად შეიძლება რომ გადაუხადოთ რა, რა ამბავია, არეუდარეობა. ქეთე, ტელევიზორს აუცილებლად უნდა გადავაფაროთ. არა, ეხლა ამას გადავაფარეთ, მე იმასაც გადავაფარებთ მერე რა. იქით რაც ანათებს, ყველაფერს უნდა ქონდეს გადაფარებული. კი. კი. სახლი არის მოუწესრიგებელი. პრობლემები რო არ შეიქმნას, მე ჩამოვივლი პირდაპირ ნათესავებთან, მეზობლებთან და ესე ვქნა. რაიმე ძალიან კარგი აზრია, ძალიან ორიგინალური პანაშვიდი იქნება. არ მიდიხარ ცხონებულის დასაფასებლად, ცხონებული თვითონ მოვა. როგორია? ბედნიერია მაგას გამო. ხო, მერე. ის მოიცა, საგალობელი არ უნდა ჩავრთოთ? საგალობელი აუცილებელია. არა, გოგო, საგალობელი არ ჩამithოთ, მეძინება მაგაზე, მე მაგ სალაგო. არა, მოინიშნე მაინც რა საგალობელი. კაი, ბაბუ, შენ თუ არ გინდა არ ჩავთავ. კაი, გავაგრძელეთ. ადამიანი წავიდა, რომელიც ბევრს არ ლაპარაკობდა, ხალხო. იცოცხლეთ, ბევრს არ ლაპარაკობდა, ერთ სიტყვას გეტყოდა, მაგრამ ისიც იყო თბილი და ტკბილი. ხორცზე რა ვშვებით? ხორცი რო, ხორცი ხო უნდა იყოს. ხორცს რაც შეეხება, მე შემიძლია პრემიაქსიანი და რაღაცები ნაჭარი არ გეკროთ, ნაღდი სოფლის კი ბატონო. საკლავი იკლება. კი, სოკოზე რა ვშვებით? სოკო ზესტაფონიდან. ნაღდი 100%-იანი. ჩაიწერეთ. სოკო ზესტაფონიდან ნაილის მოაქვს. კი ბატონო. თევზზე რა ვშვებით? თევზი აუცილებელია. იცი რა მაინტერესებს ხო, მაგრამ ანუ აუცილებელია რომ ორი სახეობის გავუშვათ, ერთი სახეობის რო გავუშვათ რა. იყოს ერთი. არა, კაცო, ერთი იყოს რა ორი. რა უნდა იყოს ერთი არ გამაგიჯო, ჩემ გასვენებაში თევზი უნდა იყოს ორი მინიმუმ სამი სახეობა, ერთი არა. კი ბაბუ, ორი. უყვარდა, უყვარდა. ვაიმე როგორ მე გაიხარეთ. ეს საწყალი. ადრეა ჯერ. ადრეა. გამოდი. გამოდი აქ. ხო, მაგრამ მე ვეღარ მოვახერხებ მერე მოსვლას და ბარემ რომ მოვილიო. მოილიე, მიუშვი. ვაი შესაწყალო შენ! შესაწყალო. უყვარდა ხალხი, უყვარდა. გახსოვს ჩემ ჭიშკართან რომ გამოივლიდა ხოლმე და ჭისწყალი დამალევინეთ მიყვარსო. აბა რო ამბობ. გაიხარეთ, მიყვარს კი არა, ნუ მასმევთ, მარილიანია თქო, მაგას გეუნებოდით. ხო, ნუ როგორც იყო რა მნიშვნელობა. შესაწყალო შენ. ვაი შეცხონებულო შენ, ფულსაც წერენ აქ. ფულსაც აი თან, აგერ ეს 100 დოლარი დობორჯგინი. დობორჯგინი. სად ასაფლავებთ გოგოებო? მოიცე ერთი წუთი. ბაბუ, სად გინდა რომ დაგასაფლავოთ ბაბუ? სოფელში, შვილო, სოფელში უნდა დამასაფლავო. სოფელშიო. სოფელშიო. ჩაიწერეთ რა სოფელშიო. იქაც გავთვალოთ არა როგორ არის. არა და ცოცხალს გავს რო შეხედო. აა ეგეთი იყო სულ ხო, ფერი ყოველთვის კარგი ქონდა. ჩემი კოხტა ბაბუ. მოიცა ერთი წამით რა, კუბოსთვის არ უნდა ჩავაცვათ რამე? მომისმენ, აუცილებელია შარვალ კოსტუმი ექნება ამ გადანახულია ცხონებულ. რო ხდე და ღმერთო! კაი, ახალი არ უყიდეთ გეხვეწები რა, ეხლა შარვალ რას გაიგებთ და ის არა, ვილვეტის შარვალი აცვია. ესმის, ორი კვირა არის. დედა ესმის. დედა ლაპარაკ ხო, ეხლა ესმის და ეხლა შარვალ კოსტუმი. შარვალ კოსტუმი ჯობია, ჯობია. ჩაწერ. ვაიმე. დედა ნაილი. ჩვენი ნაილი. შენ. ნაილი, მოდი დაჯექ, დედა. შემოგლი რანაირად ბიჭო რანაირად. რამხელა გზა გამოიარე. შენ რომელი ხარ შვილო? აი მე ნანი ვარ, 20 წელია ემიგრაციაში ვარ ამერიკაში რანაირად როგორ? დედა რამხელა გაზრდილ ხარ და ჩამოხვედი ხო შენ შემოგებ. შენი ამბავი რო გავიგე ჩამოვქანდი. ოხ ნაილი. რა გული აქვს? ძალიან. მივდივარ ოხ, ასეთი ხალხი! ხმა გასხონოს ბიჭო! ლექსი რა უცებ რაღაცა ისე. ასეთი ხალხი არ უნდა მიდიოდნენ რა. ოხ, შენ გენაცვალე. ლექსები გვინდა ხო რითმული, ცოტა გვინდა, გვინდა. დარდობენ შვილიშვილები, მეც მინდა აქვე მომკლან. ტირიან მულიშვილები. მე თქვენი დედა მო აი, არ გსხვენია რა არის, ვერ გავიგე, ხალხია ვართ აქ. არ გსხვენია საერთოდ? რისი მცხვენია შვილო, მე ხო მკვდარი ვარ, მე მომკლებს. ხო, აი ბაბუ, რატო? მე მაინტერესებს სად მოხვდება ახლა ეს ცხონებული, ა? ჯოჯოხეთში თუ სამოთხეში, დედა, რაფრა მაფიქრებს? ხანდახან რა არის ადამიანი? რა რაფრა ბიჭო, რა უნდა ამას სამოთხეში, რაც ამას დაგულავები აქვს მოსკოვებში და დონეცკებში. აუ აბა. კიევი გამოგრჩა, კიევი. ეს რა გაიძვერა იყო. კიევი. ძალიან გათახსირებული კაცი იყო. აუ რა გამახსენე ხ, კიევი, კაიროს აუ თქვენ გენა. უხ. ოპა, კიევზე გამახსენდა. ეხა კარგი ხალხო რა, რას მაწუხებთ ახლა? ერთი წუთი, კარგი, ეგ არის. ცუდად არ იყარ, ბაბა. ცუდად კაცო, ეხა მე უნდა წავიდე კიევში. იქ ჩემ მელოდებია. მეხვეწები რა. მე რამდენად უნდა გამიკეთო რა. კაი, ბაბუ, არ შეიძლება ესე ცუდად ახარ, კაცო. ვინ არის კაცო ცუდად ქალი მინდა კიევი რო გამახსენე უნდა წავიდე. ქალი მინდა, მკვდარი მგონია. გამოართვი 100 დოლარი. ჩემი 100 დოლარი დამიბრუნე ერთ. კაი რა. მომეცი ბიჭო ეგ 100 დოლარი ჩემი გასვენების იყო მაინც რა იცი კაი რა ბიჭო, რა შენ იყო. აი კი არა. ეს ყვავილები ეხა ამას მე იმას წაუღებ, ამას იმას წაუღებ. მშვენიერი. მომინდომეს. აუ, მაგ შილაკს რამდენად გამიკეთებ? გოგო 30 ლარად აკეთებს ნატაშკა, იქ წამოდი. ოპა, წავედი ეხა მე კი, კაი შვილო, წავედი მე ეხა. იმ ქალს ვნახავ. ოპ. კი, ეგ არის. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და ჩემო Facebook გამომწერებო, მე გახლავართ გელა კვარკვალა, ეს ჩემი შოურუმია. გასეთი შოურუმი ამიერკავკასიაში კი საერთოდ არსად არ არსებობს ძვირფასო მეგობრებო. დიახაც, უშუალოდ საქმეზე გადავიდეთ. ეხლა მე მინდა მოგიწოდოთ რომ გაიაქტიუროთ ზალის ღილაკი, კალაკოლჩიკი არის მან, დააწვევით მაგ კალაკოლჩიკს და გამოწერილი იქნებით თქვენ. და ძვირფასო მეგობრებო, მე გადავწყვიტე რომ გადავიღო ჩემი საიმიჯო ვიდეო კლიპი მეგობრებო, რომელიც როლიკი სულ იტრიალებს YouTube-ზე, Facebook-ზე და კიდე სხვა სოციალურ ქსელებში სამომავლოდ აუცილებლად UNESCO ძეგლთა დაცვის სიაში შეიტანენ ამას. გელა კვარკვალაიას ლატე მოტორსი საერთოდ მერვე საოცრება იქნება, აბა რა, რით ვარ ვერ გავიგე მცხეთურ ღვეზელზე ნაკლები, აბა რა, ძვირფასო მეგობრებო, ახლა მე მინდა რომ კარგად დააკვირდეთ ყველაფერს, ახალი ოფისია და ამ ოფისში ყველაფერი არის, ყველა ვიდეო გადაღებები, ძვირფასო მეგობრებო, ყველაფერი აქ ჩიპებზე იწერება და ვიდეო კამერებზე, მეგობრებო. მე ახლა დავიბარე მსოფლიოს საუკეთესო პოეტები დედამიწის ზურგებიდან, რომლებიც შემოგთავაზებენ საუკეთესო რითმებს. ქვაბი, მაბი, შპონკა, მონკა, ყველაფერი ზეპირად იციან და ვაწერინებ მსოფლიოს საუკეთესო ლექსებს, რომლებშიც გადავიღებთ მსოფლიოში საუკეთესო კლიპებსაც. დიღომში ამას ვამბობ მე ვამბობ გელა კვარკვალაია, უმაგრესი, უჩანგანესი, უჯილესი და უჯეტურესი მთელს ამიერკავკასიაში, ძვირფასო მეგობრებო. აქვე ძვირფასო მეგობრებო არის ჩვენი საუკეთესო რეჟისორი მთელს ამიერ, იმიერ და მრავალჟემიერ კავკასიაში, ლეონარდო სალია, ძვირფასო მეგობრებო, რომ გადამიღოს უძალიან მაგრესი კლიპი. ახლა მოუყვებით ჩვენს რა მაყურებელს რა ხდება ამ კლიპში, როგორი იქნება ჩვენი კლიპი და რა ვიცი, ყველაფერი იქნება ექშენი! მე ხა დაუძახებ ერთი წუთი და რა ქვია ამას კაცო, ხატული! ხატული, come on everybody, ხატული, ხატული შემოდი და შემოიყვანე სულ ყველა ის რეჟისორები და სულ ყველაფერი, შემოდით გოგო. Come on everybody, გოგო. აუ, ბატონი გელა, I am welcome to you. ბატონი გელა, მოგესალმებით ბატონო გელა. ყველა რეჟისორები, გამარჯობა ბატონო გელა. ბატონი გელა, ყველაზე სუპერ-დუპერი გადამღებიც მოვიყვანე და რა ვიცი, ყველა აქ არის კლიპისთვის, ჩვენ მზად ვართ ბატონი გელა. ეს რა არის ბიჭო, ნაკოლკები რო რა არის? შენ ჩემთან ხო არ იჯექი ბიჭო? ა? შენ ნარდის კეთება შეგიძლია ბიჭო თუ არ შეგიძლია? ვინ არის ეს რა არის? ეს ის არის. მიდი ბიჭო იქით. აა ეს იღებს ოპერატორი. ეს იღებს ბატონო. გადამღებია ეს. ჩართე ბიჭო ერთი, კარგად გამოიჩნე, ჩართება? სახე მიიღე ბიჭო, რა არის? всё, კარგია. აბა, გავაგრძელოთ ერთი რა ხდება? მოკლედ ბატონო გელა მზად ვართ. მე ლეონარდო, ბატონი ლეონარდო გახლავართ, მე გესაუბრეთ. აა, სალია ლეონარდო. დიახ. ჩვენ ჩემს გუნდთან ერთად მზად ვართ, რომ გადავიღოთ უნიკალური კლიპი. ძალიან კაი თუ მზად ხართ. აბა, ლექსები და ისინი ყველაფერი ვიცით ხო ზეპირად რითმები, რაც ეხა შემეფერება გელა კვარკვალაიას და საერთოდ უჯეტურესი კლიპი უნდა გამოვიდეს ეს. ყველაფერი გამოვა ისე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო გადაბრძანდეთ თუ გნებავთ. მადლობა. Sit down, please. Yeah. აბა ჩემო მგოსნებო, ისეთი კლიპი უნდა გადავიღოთ საერთოდ რომ დაუბნელო სულ ყველა დანარჩენ მოტორსები რომ გაგიჟდნენ და სულ გაკაცობდნენ აბა. აბა ჩაყვარეთ ესე იგი ყველაფერი ჩაყვარეთ რითმები ძვირფასო. აბა ასეთი ბატონო გელა, მე ვარ გელა ბარკლი, მაქნებს არ აქვს შპაკლი. ასეთი? გაიმეორე ბიჭო როგორ თქვი? მე ვარ გელა ბარკლი, მანქნებს არ აქვს შპაკლი. ანუ სულ ახალია რა, ფაქტიურად. მოიცა კაცო, შპაკლი თუ არ აქვს, ესე იგი ესე იგი კარგია, ახალია. შენ როგორ გეტყობა რომ შენ ჩვენებული ხარ მაინც ხო? აწურიე ბოლოში? აა, ყოჩაღ შენ. Wow, crazy. აბა რა, მე მინდა ძვირფასო მეგობრებო ისეთი კლიპი გამოვიდეს, რომ გელა კვარკვალაია. გამოჩნდეს როგორც ავტოინდუსტრიის ფარაონი. მშვენიერია. ვაუ! და ბოლოს უნდა დაეწეროს ლატე მოტორსი გელა ხეოფსი. მშვენიერია ბატონო გელა. ვაუ! კარგად შემეტანი არ არის არ მომწონს. ვაიმე დედო რა არის რო იყო ეს ვაფშე რა ვიცი რა აი თქვენ ხართ ჩემი პირადი ზევსი ბატონი გელა. დამბურძგლა რა ხატული რა მაგარი ხარ. არ ვიცი რა ყველაფერი როგორ არის რო გეხერხებათ აი გუშინ მაგალითად უცბად დუბაიში იყავი დღეს აქ ხართ ეს ლექსები ეს რაღაცა მანქნები ეს ყველაფერი და რა ლამაზი ყური გაქვთ ბატონი გელა. თვითონ ეს ბიბილო გაქვთ აი რაღაც კოხტა, როგორც ისეთ კაცს ბიზნესმენს შეეფერება, ზუსტად ისეთი ბიბილო გაქვთ თქვენ. ხო და როგორ ნერვიულობ ახლა დუბაიში განვითარებულ მოვლენებზე? ბატონო გელა, ბოდიში მანამდე შემიძლია ეს ხეოფსი ძალიან მომეწონა, ორიგინალური იყო. პირამიდაც ხო არ ამოვანათოთ გრაფიკულად? პირამიდას ისედაც ვაშენებ ბიჭო ჩემთან რა თინდა პირამიდას ვაშენებ მე ისედაც კაცო. აკლდამას ხო ვაკეთებ მე ჩემთან გრაფიკულ. პირველი პირამიდა იქნება მთელ აღმაშენებლის გამძირზე ბიჭო, რას ამბობ? ჩემი პირამიდა იქნება პირველი იქ. მშვენიერი, გადავიღოთ. როგორც გამოხვალ თუ არა ეგრევე იქნება ჩემი პირამიდა. აბა რა. ბატონო გელა, სხვათა შორის მე მაინტერესებს რაიმე ფასდაკლებას ხო არ გეგმავთ ან გაქვთ, რომ კლიპში ეგ მესიჯიც გავუშვათ. რა თქმა უნდა, ძვირფასო მეგობრებო და ძვირფასო საზოგადოების წევრებო და ფაცებუკელებო, იცოდეთ რომ ყველაფერი ფასდაკლება, შერჩევითი ფასდაკლება გვექნება ჩვენ, ძვირფასო მეგობრებო, გრანდიოზული შერჩევითი ფასდაკლება. ბოდიში შერჩევითი ფასდაკლება რას ნიშნავს? აი მანქანის კლიენტი ხო მოვა მაგალითად, ხო? მანქანის კლიენტი რომ მოვა, უნდა მომეწონოს. გელას უნდა მოეწონოს, უნდა იყოს შვართალა და მოძრავი გოგო უნდა იყოს და უნდა იყოს ცეცხლი, აი როგორც ხატული არის ასეთი. ახ მიოტე! აბა რა, მაგათ ექნებათ ფასდაკლება მახინჯებზე და იმაზე ფიზიკურად ვერ შევძლებ უბრალოდ. გასაგებია, კი ბატონო, გავითვალისწინებთ. ფიზიკურად ვერ შევძლებ ხვდებიდან. ნუ გამომეხმაურები ძვირფასო მეგობრებო, სიმპათიური გოგოები, welcome სულ ყველა. აო, გელოდებით, welcome party. ახ რა ლამაზი კეფა არის რო გაქვთ ბატონი. მაგეწონა? ძალიან ლამაზი, აი ოდნავ სიწითლე შეპარული, მაგრამ ძალიან ლამაზი და ფორმაში სულ ესე მტკიცინია რაღაცნაირად. ძალიან ლამაზი. აუ ბატონი გელა, მაინც ნერვიულობ რა ამ დუბაის თემებზე ეხლა რა, თქვენ რო სულ დაფრინავთ ტუ და სუ და რაღაცა. რა ვქნათ? არ გეშინიათ? მე რისი უნდა მეშინოდეს გოგო, მე საერთოდ ტრამპი აიღე, ნეთანიახუ აიღე, ხამანი აიღე, ყველას ვიცნობ მაგათ მე სულ ყველას, აბა რა ყველას თითო რავი ნარდი მაქვს მაგათთვის ნაჩუქებული. გაჩუქებული მაქვს ნარდები რომ კრინ რო ისმის, ვინ თამაშობს და იცი? ნეთანიახუ. მართლა? აბა როგორ რა? და იცოდეთ სულ ყველამ ხო რომ დუბაიში არის ორი რამე საერთოდ რა ხელშეუხებელი. გელა კვარკვალაია და ბურჯი ხალიფა. აბა როგორ? ორივე ალბათ ესეთი აშხვართალებულები რო ხართ მაგის გამო. აბა რა! აუ. შენ მან ცინიზმი ხო არ ჩადე ეხა ცოტა ხანი? არა ბატონი გელა არა ხო? დედა რა ლამაზი ცხვირი არის რო გაქვთ, ოდნავ მოკვაკულია, მაგრამ ძალიან სწორია თან. ახლა მე მინდა რომ საქვეყნო ხატულის პრემია დაურიცხო. ო. აბა რა, რო არ ხართ ბიზნესის, არ ვიცი რა. ორი პრემია შენ. რო არ დამავიწყდე ეს პრემია, ჯვარი უნდა გაგიკეთო. რო შემოგხედავ რომ პრემია ის ვიცოდე რომ მოსაცემი. გავგიჟდი. საოცარი ამბის მოსწრენი ვარ. როგორი უმშვენიერესობესი გაქვთ. ახლა სულ წავშლი მაგ პრემიას ვიცოდე შენ, ნერვები არ მომიშალო. ახლა მე მინდა ძვირფასო მეგობრებო, ჩართული ხოა ბიჭო კამერა? ახლა ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო ფეისბუქელებო, ძვირფასო ტვიტერელებო, მე მინდა გადავიდეთ ჩვენ უნიკალურ პოეტებთან, რომელმაც გარითმეს და მათ მოტორზე დაწერეს უამრავი კარგი ლექსები. დიახ ბატონო გელა, შემიძლია ერთი რითვა წაგიკითხო? ადე კი ბიჭო მეხზე. დიახ, ავდგები რა თქმა უნდა, ეხა დავწერე. თუ გინდათ ყავდეს გელას მანქანა, შენ უნდა გქონდეს ფულის ქარხანა. ვინ არის ეს? ვინა ხარ ბიჭო, რანაირ კილო არ მომწონს შენი, შენ მეგრელი არ ხარ ხო? არა, მეგრელი არა ვარ. რა გვარი ხარ შენ ბიჭო? გოცირიძე. დაჯექი არ მინდა შენი არაფერი, დაჯექი. რაღაცნაირი უშნო ლექსები აქვს ბიჭო, რაღაცნაირი რა, რაღაცა აკლია შენაც მარილი აკლია ბიჭო, რა არის ეს? იმას ხომ არა, თქვენ გაქვთ ულამაზესი ლექსები ბატონი გელა. ე? კი. თქვენ ლექსებს წერთ ბატონო გელა? თქვა ჩემი ლექსები? თქვით და გავითვალისწინეთ. მაშინ ავდგები, მე იქიდან გადამიღე ბიჭო, შენ გამختარო, გადადიგი. გაძირბაზე მეგობრებო, ექსკლუზიურად გელა ბარკალაიას ახლახანს მოფიქრებული ლექსი ძალიან დიდია ძვირფასო მეგობრებო და დასხედეთ და მომისმინეთ. გელას უყვარს ბარკალი, თანაც თვალის კვარკვალი. ა როგორია? გენიალური. სად არის აპლოდისმენტები? სად არის? ძალიან მაგარია. ვაუ! ჩემი სულის კანკალი, ჩემი გელა კვარკვალი. აუ დამბურწგლა რა, სულ დამბურწგლა. ბრავო. შენ რამე თქვი ბიჭო, რაღაცა მოიხმა. თქვი რამე გელა კვარკვალაია? სულის ბარბალაია. რაგვარი ხარ ბიჭო შენ ესე თამამად რო წერ ამ უტინო ლექსებს? რა გოცილიძე ვარ. გოცილიძე ხარ? გოცილიძე ბიჭო რა ჭველი მოხვედი მათი დავაი ეხა აქედან. პასტა დამიტოვე ბიჭო. პასტა დამიტოვე ბიჭო. ამას უყურე როგორ გაბედა გამختარი ოპერატორი დაინახე ბიჭო რა ქნა? ა? კაი ბიჭი ხარ შენ რო არ გოდა ისე ა? ა როგორი იყო? ხატულია თქვი? ო ღირსი იყო გასაგებია. ეგრევე, კი ბატონო, თქვენ ძალიან ლამაზი ბეჭები და მხრები გაქვთ, აი ერთად გალობენ ორივე ერთად. წვიმებს ვერ ვხედავ, მაგრამ ისიც ძალიან გლამურული გაქვთ. აი, გესმით? აი თანამშრომელი პრემია. ვის უნდა პრემია? აი დიდი პრემია გინდა შენ. აი ამ ხელა პრემია შენ. შენ რა კი მოიწითავი ბიჭო, მე შენ რა ნანება შენ მოდი. შენ ამ ხელა პრემია გინდა. აგ დიდი პრემიები ასე ხო რა? შენ სულ პრემია გინდა. უღრმესი მადლობა ბატონო გელა. ძალიან დიდი მადლობა. ეს რა კაცია? ბატონო გელა. ახლა რას ამბობ, რას მთავაზობ აბა კიდე რაღაცა კულმინაცია ძვირფასო მეგობრებო. თუ გინდათ იაროთ მანქნები, ძვებიც კი არა ახლები, მოხვალ განგიანი პრიუსი, გაგიშებთ გელენდვაგნები. მოდი ჩვენამდან ნელა, ჩვენთან აყენია ყველას, ვარ შოურუმებში ცივა, ჩვენ შოურუმებში ცხელა. არ დამეზარება შველა, მოუთმენლად გელით გელა. გელა გელით გელით გელა, ოდელია დელი დელა, ოდელია აბა დელა, გულით გელით გელით გელა, გელა გელით გელით გელა, ოდელია დელი დელა, ოდელია აბა დელა, გულით გელით გელით გელა. გელა რეიფრელი. ბრავო! ყოჩაღ ძალიან კარგი იყო ბატონო გელა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.